შევუდგეთ საუბარს იმაზე თუ როგორ ხართ წარმოდგენილი ამ არჩევნებზე. სად ხართ და რა მასშტაბით? ჩვენ ძალიან კონკრეტული, ძალიან მკაფიო მიზეზების გამო არ გამოვედით სრულად საქართველოს მასშტაბით ადგილობრივი თვითმმართველობის ამ წლის არჩევნებზე. ჩვენ წარმოდგენილები ვართ სამეგრელოს რეგიონში რამდენიმე მუნიციპალიტეტის ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოთა არჩევნებში და ჩვენ ასე ვთქვათ გადავწყვიტეთ რომ რეგიონულ აქტივთაგან რომელიც განსაკუთრებულად მოინდომებდა ამ არჩევნებში მონაწილეობას სწორედ მათთვის მიგვეცა მაინც ასპარეზი აწავსულიყავით სრული ბოიკოტის გზით და მაინც ამ ადამიანებისათვის გაგვეხსნა ხელფეხი იმიტომ რომ თავიანთი ასე ვთქვათ მუნიციპალიტეტების თავიანთი მხარეების დემოკრატიზაციისათვის და პოლიტიკური მრავალფეროვნებისათვის ებრძოლათ და ამ მრჩეველთა წარმოდგენისათვის პირველად თვითმმართველ ორგანოებში. ნიკა, ამ ეთერში სხვადასხვა საარჩევნო სუბიექტის წარმომადგენელმა იქნებოდნენ ლიდერები თუ მერობის კანდიდატები თუ წარმომადგენლები სხვადასხვა მიზეზს ასახელებდნენ ამ არჩევნებში მონაწილეობის. თქვენ პრაქტიკულად უკვე ბრძანეთ კიდეც. გთვლით რომ აქვს თქვენს კანდიდატებს შანსები იქ სადაც წარმომადგენელი არის? მათ ჩემი აზრით რაღაც ოპოზიციური ფრაქციების შექმნის შანსი და რეალური შესაძლებლობა გააჩნიათ. ამიტომაც აი ამ წინასწარი ანგარიშის შედეგად მივიღეთ ეს გადაწყვეტილება. საერთოდ მიმაჩნია რომ ეს არჩევნები არ იქნება კარგი არჩევნები, იმ თვალსაზრისით რომ პოლიტიკური არჩევნები ეს არ იქნება, ეს არის ტექნიკური არჩევნები, სადაც ნაკლებია იდეები, ნაკლებია ასე ვთქვათ შინაარსები პოლიტიკური, ასევე პოლიტიკური ემოციები, რომელიც ზოგადად არჩევნებს ახლავს და მით უმეტეს საქართველოში, მის უახლეს პოლიტიკურ ისტორიაში, ეს არჩევნები არის ტექნიკური არჩევნები თავისი ყველა გაგებით. აქ უფრო რესურსების შეჯიბრია და არა ვთქვათ ჭიდილი პოლიტიკური ძალებისა. რესურსების ჭიდილი, ისე ვთქვათ, რესურსების ჭიდილი ადრეც იყო, თუმცა სხვა არჩევნებს რაღაც ასე ვთქვათ კონკრეტული ემოციები, კონკრეტული მუხტი, საარჩევნო მუხტი, საარჩევნო ელექტორალური მუხტი ახლდა. ამ არჩევნებში ჩვენ ამას ვერ ვხედავთ და საარჩევნო სისტემაც ისეთია, საარჩევნო ადმინისტრაციების და კომპლექტების ისეთია, რომ ზოგადად ვფიქრობ, რომ ეს არჩევნები სამართლიან შედეგს და წარმომადგენლობით რეპრეზენტატიულ შედეგს ვერ მოგცემს თვითმმართველობის ორგანოებში, როგორც ასე ვთქვათ, არჩევნით ორგანოებში, ასევე საკანონმდებლო ორგანოებში, ასევე ანუ საკრებულოებში, ასევე აღმასრულებელ ორგანოებში. ვფიქრობ, რომ ტოტალურად ამას ასე ვთქვათ, ტოტალურად იქნება გამოვლენილი მოსყიდვის და ძალადობის ფაქტები. რაც გამოიწვევს თავის პროცესს სწორედ არჩევნების შემდგომ პერიოდში, გულისხმობ პროტესტის ფორმებს, სხვადასხვა ფორმებს და ჩვენი პოლიტიკური ორგანიზაციას თავის თავს ვერ ხედავდა სწორედ აი ამ ტექნიკურ არჩევნებში საქართველოს მასშტაბით. ეს ამ არჩევნების ხოთაშორის ოპოზიციურ პოლიტიკურ სპექტრიც ჩემი კოლეგები, როდესაც ჩვენ ვიკრიბებით, მაშინაც ამ არჩევნებს უწოდებენ როგორც ტექნიკურ არჩევნებს და როგორც გასაკეთებელ არჩევნებს. ამ არჩევნებში არ მონაწილეობენ, ამ არჩევნებს აკეთებენ სამწუხაროდ და სასაკვირველი აზიანებს ჩვენს აღქმას, ჩვენს სამოქალაქო და პოლიტიკურ ყოფას და ეს რეალურად გამოიწვევს ნიჰილიზმის გაღრმავებას იმ საზოგადოებაში, აბსენტიზმის გაღრმავებას აგრეთვე, რომელიც ამის ნაკლებობას დღესაც არ ურჩივის. ნიკა, თქვენ ბრძანეთ რომ რაღაცა აკლია ამ წინასაარჩევნო კამპანიას, თქვენ აზრით რაზე საუბარი, რაზე მსჯელობა, რა გზავნილები აკლია? საერთოდ არ არის საუბარი ადამიანის უფლებებზე. არ არის. ჩვენ არ გვესმის თვითმმართველობის ფენომენის განმარტება კანდიდატებისა და პარტიების მხრიდან. ჩვენ არ გვესმის ადგილობრივი თვითმმართველობის გაგების მცდელობა. არა თუ ამ მრჩევლის მხრიდან, არამედ თვითონ იმ აქტორების მხრიდან, რომელიც ამ მრჩეველს ხმას თხოვს. არ არის არც ერთი რეალური პროგრამა, რომელიც ფულის და რომელიც ჩათვლიდა, რომელიც დაისახავდა მიზნად ადგილობრივი თვითმმართველობის როგორც პოლიტიკური ფენომენის, სახელმწიფო პოლიტიკური ფენომენის აგრეთვე გაძლიერებას და როგორი ადამიანის მოქალაქის ფუნქცია, როლი მის ყოველდღიურობაში, ანუ ადგილობრივი თვითმმართველობის ყოველდღიურობაში როგორ ხორციელდება მისი პოლიტიკა და მისი მოქალაქეობა ადგილობრივი თვითმმართველობის მექანიზმებით. კაცობრიობა ადგილობრივი თვითმმართველობა ამისთვის შექმნა, ხომ? იმ ტექნიკური გაგების გარდა, რომელიც გულისხმობს
ადგილობრივი პრობლემების ადგილზე გადაწყვეტას, ეს უკვე არის ინფრასტრუქტურა, ეს უკვე არის სხვა ყოფითი პრობლემები, მაგრამ აქ თავარი მაინც არის ამ ფენომენში, ზოგადად რომელიც ამ კაცობრიობამ თავისი ისტორიის განმავლობაში შექმნა და დემოკრატიამ შექმნა თავისი ისტორიის განმავლობაში, არის სწორედ ეს პოლიტიკური გაგება უპირველესად, პოლიტიკური და უფლებრივი და თავისუფლებრივი გაგება ადგილობრივ მმართველობისა და სამწუხაროდ ჩვენ არ გვესმის ამის შესახებ არაფერი. ჩვენ ახლა ვცდილობთ რომ გამოვცეთ ხელშორის კრებული ადგილობრივ მმართველობის შესახებ, ჩვენ თვითმის მზადა გვაქვს ეს კრებული საკმაოდ საინტერესო თარგმნით და ორიგინალური ქართული სტატიების კრებული იქნება, რომელსაც ჩვენი პოლიტიკური ორგანიზაცია გამოსცემს საკმაოდ ფართო, იმით აქვია დიდი ტირაჟით და ჩვენ მაინც შევეცდებით რომ რაღაც თეორიული კორპუსის შემოტანა არჩევნების და ამაში ჩადეთ რესურსი. რა საკვირველია იმ არჩევნების შედეგი არ იქნებოდა, ხოლო ამას შეიძლება რაღაც შედეგი მოჰყვეს ინტელექტუალური და ცნობიერი, რომელიც საზოგადოებას უფრო გამოადგება ვიდრე კიდევ ერთი წაგებული პარტიის არსებობა ქართულ პოლიტიკურ სინამდვილეში. ნიკა მაჭუტაძეა ჩვენი სტუმარი, მოძრაობა ხალხისთვის, სახელმწიფო ხალხისთვის ლიდერი, ნომერი 1 გახლავთ ამ საარჩევნო სუბიექტის ნომერი და როგორც ჩვენმა სტუმარმა აღნიშნა, რამდენიმე მუნიციპალიტეტში ყავს წარმოდგენილი კანდიდატები. Როგორ ფიქრობთ, რატომ არ არის ამაზე მსჯელობა და საუბარი? გზავნილები ამ თემაზე ერთში გეთანხმებით რომ ხშირად პოლიტიკური გზავნილები ზოგიერთი სუბიექტისა ცდება ადგილობრივი მმართველობის არჩევნების კონტექსტს ძნელი ასახსნელია ნაკლებად მიმზიდველი იქნებოდა ამომრჩევლისთვის ნაციონალისტურთაც დავაკვირდეთ აი თუნდაც ნაციონალისტური ეგრეთ წოდებული ნაციონალისტურთაც დავაკვირდეთ ქართული პოლიტიკისას უბრალოდ ესენი არიან რაღაცნაირი ეთნონაციონალისტები ეს ხო სამოქალაქო ნაციონალიზმთან თანამედროვე ნაციონალიზმთან სახელმწიფო ნაციონალიზმთან ამას შეხება არ აქვს როდესაც ისინი საუბრობენ ასეთ გაუგებარ და სრულად პროვოკაციულ რაღაცებზე რომ აი უცხოელები და გავყაროთ და პირდაპირ კლიპებში არის ხომ ეს როშება ადგილობრივი მმართველობის ორგანო ან აღმასრულებელ მან საკანონმდებლომ ტოტალურად რო გაიმარჯვოს ამ არჩევნებში მოახერხოს და შეძლოს და თავიანთი მუნიციპალიტეტებიდან ან ქვეყნიდან მით უმეტეს გარეკონ ვთქვათ ინდოელები, ჩინელები ხო შეუძლებელია ეს. წარმოიდგინეთ ამდენად არ ესმით. არსი პირიქით მათ ჩართვაშია, ყველას ჩართვაში, ხო? მმართველობაში, ყველას მონაწილეობაში. როგორც ეკლესიას დაიწყო და ყველაფერი არის უკუღმა. და ნიკა, რაღაცნაირად ადგილობრივი მმართველობის არჩევნები აღიქმება ხოლმე საპარლამენტო არჩევნების ერთგვარ რეპეტიცია ძალების მოსინჯვად საპარლამენტო არჩევნებამდე. ეს არჩევნები აი კონკრეტულად ეს არჩევნები ამადაც არ გამოუადგება ჩვენ ამ თვალსაზრისით შევხედოთ, იმიტომ რომ საპარლამენტო არჩევნებს წინამძღვის საპრეზიდენტო არჩევნები. და საპრეზიდენტო არჩევნები აი ამ დატვირთვის მანიშნებელი. ვინაიდან აი ამ პრეზიდენტის ინსტიტუტისადმი ასეთი შედება, რაც ჩვენ მივიხილეთ ამ ეგრეთ წოდებული საკონსტიტუციო რეფორმის პროცესში, აი ამაზე თუ დააფიქსირებს საზოგადოება, მრჩეველი ხალხი პროტესტს იმით, რომ ახალ მანიფესტაციების ჩატარება და რაღაც მასშტაბური ღონისძიებების ჩატარება საქართველოში ვერ ხერხდება. სამწუხაროდ ისეთ საკითხთან დაკავშირებითაც კი თეთრ ამას მეც არ ვემხრობე გრანდიოზულ მანიფესტაციებს და აქციებს და მიტინგებს ასაკვირველია. საპარლამენტო პოლიტიკური ცხოვრება ჩემი სტილიც და ჩემი მისწრაფებაც, მაგრამ აი ასეთი პროტესტის ფორმა როგორიც იქნება, აი საპროტესტო არჩევნები რომ წარმოვიდგინოთ ჩვენ საქართველოს პრეზიდენტის ინსტიტუტის დასაცავად. და აი ახლა საზოგადოება იმის გამო რომ თქვათ დაინახა რომ მას ართმევენ პრეზიდენტის პირდაპირ არჩევის უფლებას და ასევე ამცრობენ ყველანაირად ამ ინსტიტუტს, რომელიც არის ერთგვარი პოლიტიკური და სახელმწიფო ტრადიცია, ერთგვარი კი რომ უმნიშვნელოვანესი პოლიტიკური და სახელმწიფო ტრადიცია ჩვენი პოლიტიკის და ჩვენი სახელმწიფოს ისტორიის სინამდვილეში და აი მისცეს ოპოზიციურ კანდიდატს ხმა. ეს ჩემთვის რომელიც გარშემოც აგრეთვე გაერთიანდება მთელი ოპოზიციური სპექტრი. ხოთაშორის არსებულ პრეზიდენტს ბატონ გიორგი მარგველაშვილს ამის შინაგანი რესურსი და არა მხოლოდ შინაგანი რესურსი აქვს, რომ გააერთიანოს ოპოზიცია. ეს უფრო წარმოსადგენია საპარლამენტო არჩევნების გენერალურ რეპეტიციად. იმიტომ რომ აი ეს უფრო იქნება რაღაცა საყოველთაო აი ესე ვთქვათ ქვეყნის მასშტაბით არჩევნები, რომელიც უფრო პოლიტიკური შემდგენელი უფრო მაღალი იქნება ვიდრე ეს ტექნიკური მდგენელი რაც ადგილობრივი მმართველობის არჩევნებს დღეს აქვს. ნიკა, იმ ვითარებაში რაც არის იმ სისტემაში, იმ გარემოში, რა ტრადიციები და პრაქტიკაც არის, თქვენი აზრით შესაძლებელი არის
ან იყო თუ არა შესაძლებელი სხვაგვარი პოლიტიკური რაღაც განლაგების შემთხვევაში, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე ოპოზიციურ ძალებს მიაღწიათ რეალური წარმატებისთვის, ანუ ადგილებზე შეცვლილიყო პოლიტიკური პალიტრა. ამაშvis ერთადერთი გზა იყო კონსოლიდაცია. ოპოზიციური პოლიტიკური შესაძლოა ჩვენ ამაზე ვქონდა ბევრი მსჯელობა, თუმცა ჩვენთანაც იყო ჩვენს პოლიტიკურ ორგანიზაციასთან თითქმის ყველა პოლიტიკური ორგანიზაციისგან, ყველა პარტიისგან, ძირითადად ოპოზიციური პარტიებისგან შემოთავაზება კოალიციაზე. თუმცა ჩვენ ვეუბნებოდით, რომ ცალ-ცალკე კოალიციები ეს არაფერი არ მოაქვს ამას გარდა იგივე ტექნიკური მდგენელისა. ჩვენ ვამბობდით, რომ რაღაცნაირი ერთიანი გრანდიოზული პროდასავლური კონსოლიდაცია პროდასავლური ორგანიზაციების, პროდასავლური პარტიების, ვისაც საერთო ღირებულები გარკვეულწილად მაინც აქვს, სასაკუთრებელია გულისხმობდი კონსტიტუციური დემოკრატია, სასაკუთრებელია გულისხმობდი ამ იგივე ადგილობრივი თვითმმართველობის ფენომენს, სასაკუთრებელია გულისხმობდი არაფორმალურ მმართველობასთან შეუგუებლობის, ამ ესე ვთქვათ, გაგებას, საერთო გაგებას. მივიღოთ მონაწილეობა ერთიანად ყველამ და არა რაღაცა თქვა დაჯგუფებებით. ჩვენ სამწუხაროდ ამაში ჩვენ ვერ ავიყოლიეთ ჩვენი კოლეგები. და ვინც ავიყოლიეთ, იმათმაც არასწორად გაიგეს და თავიანთი ორი ინდივიდუალური სადინარი მისცეს ამ პროცესს რაღაც და შემდეგ უკვე მარგინალიზაციაც მოხდა მიდეისა. დისკრედიტაცია და საერთოდ ამ წარმოსადგენია რეალურად ეს ისტორია წარსულს უკვე არ უყვარს თურმეობითი საუბრები, მაგრამ ასეთი წარმოსადგენი რომ ყოფილიყო, ეს იქნებოდა უფრო მნიშვნელოვანი. შეიძლება ვერ მოგეგო ბევრი ვერაფერი პრაქტიკული შედეგის თვალსაზრისით არჩევნების გაგებით, მაგრამ იქ შეიქმნებოდა ერთგვარი ელექტორალური მუხტი, ეს ვებერის ტერმინია და ამ ელექტორალური მუხტის შექმნა მაინც იქნებოდა ქართული პოლიტიკის გამოღვიძების რაღაცნაირი წინაპირობა, რაღაცნაირი იმპულსი, რომელსაც მისცემდა ეს კონსოლიდაცია, საერთოდ ერთიანობა ქართველის წარმოდგენაში, კოლექტიური ქართველის წარმოდგენაში. აბომრჩევლის თვალსაზრისით საუბრობ, თქმა უნდა, არის ერთგვარი ღირებულება და მას ასე ვთქვათ აქვს განსაკუთრებული სწრაფვა, შინაგანიც და ასე ვთქვათ ემოციური ბმაც, ამ გაერთიანებასთან ზოგადად კოალიციებთან დააგვირდით არც ერთი ხელისუფლება საქართველოს ისტორიაში არ დამარცხებულა კოალიციის წინააღმდეგობის გარეშე. და ეს უნდა გაკეთებულიყო, სამწუხაროდ ეს ვერ მოხერხდა. ნიკა, მინდა წუთნახევარი გარჩება, წუთი საუბრის დასრულებამდე. არც ერთი დაპირება არ ყოფილა, ბუნებრივია იმ საუბრის ხასიათიდან გამომდინარე, რაზეც თქვენ აკეთებთ აქცენტს. მინდა მოგცეთ საშუალება, რას ეტყვით სმენას თქვენს პოტენციურ ამომრჩევლს, ხვის ამომრჩევლს, ვისაც გნებავთ, ვინც ახლა გვისმენს და შემდეგ. მიეცეთ ხმო ქართულ ოპოზიციას, პროდასავლურ ქართულ ოპოზიციას, რომელიც აცხადებს, რომ დაიცავს ადამიანის უფლებებს. ან იმას მაინც, რომელიც არ აცხადებს, რომ დაარღვევს ადამიანის უფლებებს და რომელიც დააშორებს საქართველოს ცივილიზაციას, რომელიც ჩვენთვის იყო მუდამ, ასე ვთქვათ, ორიგინალური და ორგანული. ვფიქრობ, რომ ამ არჩევნების მისვლა და ოპოზიციური კანდიდატების შემოხაზვა, ხმის მიცემა მათდამი არის ის საფუძველი შესაძლოა გახდეს იმისა, რომ ჩვენ დავიწყოთ ამ ხელისუფლების დემონტაჟი და მისი ესე ვთქვათ უზურპატორული შთამთქველი მომხვეჭელი ძალაუფლების მომხვეჭელი ასე ვთქვათ ლეგიტიმაციის განვრცობა და ჩვენ ხედავთ რომ იგი შედის უკვე ყველა სივრცეში, მედიაში, მათ შორის ეკლესიაში, იგი დამკვიდრდა უკვე კონსტიტუციურ ორგანოებში და ჩვენ ეს უნდა შევაჩეროთ. ადგილობრივი მმართველობა არის სასაკუთრებელია დღეს მკვდარი და თუ საზოგადოება მოახერხებს იმას, რომ ადგილობრივი მმართველობა თავიანთ მუნიციპალიტეტებში, თავიანთ რაიონებში, თავიანთ ოლქებში გამოაღვიძონ, გააცოცხლონ და მისცენ მათ რეალური პოლიტიკური შინაარსი, რეალური პრაქტიკული შინაარსი, ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ცივილიზატორული და პოლიტიკური საქმეც. ნიკა მაჭუტაძე, მოძრაობა სახელმწიფო ხალხისთვის ლიდერი იყო, დილის საუბრების სტუმარი, ლაპარაკობს რადიო თავისუფლების.